მზადდება ძალიან მარტივად, ძალიან ჯანსაღი კერძი არის. ისპანახი გჭირდება, კი დავიწყებ ვარემ. ისპანახი გჭირდება ნახევარი თავი, ისპანახს ჩავჭრი. ნიგვზის ზეთი დაახლოებით 30 მილილიტრი. ტაფას გავაცხელებ მაქსიმალურად, რომ ეგრევე შეიწყოს. ისპანახი წვენი არ გაუშვას, ხარშვარ არ გააგრძელოს, ხო? თან ნიგვზის ზეთი ცოტა დიდი ხანი სჭირდება გაცხელება, იმიტომ რომ უფრო ბლანტია, სუნიც როგორი დატრება, ხო? ზეთი ნახე, როგორც კი თავისუფლად მოძრაობს ტაფაზე, ესე იგი ნიშნავს, რომ ძალიან გაცხელებული. ჩავყრი ისპანახს. აი მივხვდით უკვე, ისეთი ხმა აქვს, რომ ნამდვილად საკმაოდ გახურებული არის ტაფა. მე პრინციპს უკვე მოამზადებ ხაშუნა ნიგოს. დამჭირდება მეც ასევე ჯამი, ღრმა ქვაბი, ასე ვთქვათ, ავანთოთ ცეცხლი. აქვე დაუმატებ ნიორს, ჩავახერხავ. ორი წვილი მიოდა, რომ საკმარისი იქნება. დამჭირდება 150 გრამი შაქარი და 100 მილილიტრი წყალი. ვამზადებ სიროპს ნიგოზი, რომ კარგად ხრაშუნობდეს და კარამელიზირება. რომ გაუკეთოთ, ხო? ისპანახი თითქმის მზად არის, ამას სჭირდება ცოტა მარილი. სუნელები. დაღელვილი ციწაკა. შეგვიძლია გამოვთოთ უკვე. ცოტა კურკუმა. ესე იგი მთელი აქცენტი და ყურადღება გვაქვს გემოებზე, ფერებზე, რა თქმა უნდა, ვიტამინებზე და აი ამ საინტერესო კომბინაციებზე. მე ვფიქრობ, რომ ეს ბრინჯის ფირფიტები ძალიან შეიძლება ხშირ გამოყენებაში ქონდეს, ასე ვთქვათ, მენიუში. ცოტა ბალზამიკოს გლასე. თეფშზე გადმოვიღებ და დაველოდები გაცივებას. ამასობაში ჩემი სიროფიც უკვე გამზადდა. შიგნით უნდა ჩავყაროთ ნიგოზი, მთლიანი ნიგოზი. არ ვამტრევთ. აი ეს გადავარჩიოთ ლამაზები, მე მგონი საკმარისია. და ვადუღოთ დაახლოებით 5 წუთი, სანამ არ გამუხდება, უფრო დაიკლებს თვითონ სითხეც. პრინციპში ხა ჩვენ ვამზადებთ სუფთა ვეგანურ მენიუს. ანუ ვინ არიან ვეგანები, ხო, ადამიანები, რომლებიც არამარტო ხორცზე იძახიან უარს, არამედ ნებისმიერ ცხოველური წარმოშობის პროდუქტზე, ხო? ეს იქნება კვერცხი, რძე თუ ნებისმიერი სხვა. გვაქვს ბოსტნეული მხოლოდ, სუნელები, მწვანილები, მინდა ვთქვა ძალიან გემრიელი კერძები გვექნება. ბრინჯის ფირფიტებს არც მოხარშვა არ უნდა, არც შეწვა და არაფერი, ძალიან მარტივად მზადდება. თბილი წყალი ჩავდეთ დაახლოებით 3-4 წუთი უნდა, როგორც კი დარბილდება, უკვე შეგვიძლია მოამზადოთ ბურთულები ან როლები, ან კიდევ თუნდაც სამკუთხედები, პირამიდებიც მზადდება ამისგან. უკვე მოქნილი ხდება თვითონ მასა. მოქნილი ხდება, ხო. მეც აი მზად მაქვს უკვე ნიგოზი, ნახე, შესქელდა, გამოგდა თვითონ სიროფი. 3 წუთიც არ სჭირდება, დაახლოებით 1 წუთში უკვე დარბილებულია ბრინჯის ფირფიტა. ეს უკვე ისეა, რომ მზად არის გამოყენებისთვის, უკვე ხრაშუნა, გემრიელი. მეც უკვე პარალელურად დავიწყებ სოუსის მომზადებას. პირველ რიგში ღრმა, აი ესე ქვაბში უნდა მოუშოშოთ სულ ცოტა ხახვი და ნიორი. ძალიან კარგი, მე დავიწყებ გადახვევას უკვე, დროს აღარ დავკარგავ. ბრინჯის ფირფიტა, ერთი ნიგოზი შუაში ამოტრიალებული, ისპანახი. ესე იგი ჩვენი აპეტაიზერი არის ზუსტად აი ერთი გემრიელი ლუკმა, ხო? ანუ აი ეს შეჭამ. ესე იგი, სულ ცოტა ზეთი და ვჭრით წვრილად ნახევარ თავხავს. ესეთი ბურთულები გამოვა. გადავიტანოთ ხახვი. ორი კბილი ნიორიც დავჭრითო და წვრილად დავჭრათ. ცოტა მოუშუშოთ და დაუმატოთ შემდეგ უკვე თეთრი ლობიო თავისივე პომიდრის წვენში. დაახლოებით აქ არის 150 გრამი ლობიო. ამას დაუმატოთ 80 მილილიტრი წყალი, ტომატ პასტა, არასავსე, ანუ დაახლოებით ნახევარი ცუფრის კონცი ტომატ პასტა, იმისთვის რომ ლამაზი ფერი მიიღოს. დაუმატოთ მარილი აუცილებლად, ცოტა, სულ ცოტა სოიო სოუსი გემოსთვის და სულ ცოტა ძირა. ლობიო და ძირა ერთმანეთს ძალიან უხდება, მოურიოთ კარგად. უკვე თითქმის მზად არის სოუსი, გამორთოთ ცეცხლი. დაგჭირდება ჯამი. გადმოვიტანოთ სოუსი ჯამში. გადმოვასხათ. დაუმატოთ წინასწარ მოხარშული კარტოფილი დაახლოებით 150 გრამი. მეც აი ახლა ჩავჭყლით ამ სოუსს, უფრო ბლანტი იქნება, უფრო სქელი. შემიძლია უკვე თეფშის გაფორმებაც დავიწყო. ბალზამიკოს ძმარს გაუკეთებ, რადგან ისპანახში უკვე არის ბალზამიკო და საკავშირება იქნება, ხო?
დავჭყლიდეთ მაქსიმალურად კარტოფილი და ლობიო. მე სოუსი უკვე მზად მაქვს. რაღაც არომატი აქვს. რადგანაც ბოსტნეული ნაკლებად კალორიულია, ჩვენ გვჭირდება მაინც სასარგებლო კალორიები, ხო? დღის განმავლობაში არა ცხიმები, არამედ ენერგია, ხო? ყველაფერს მივიღებთ ნიგოზიდან, ლობიოდან, კარტოფილი, რა თქმა უნდა, ძალიან სასარგებლო ისპანახი და ეს ყველაფერი აი ამ უგემრიელეს აპეტაიზერში. ვიტამინებით გაჯერებული აპეტაიზერი. მოდი გავსინჯოთ, რა წარმოიდგინოთ შენ ისავს. აუ. აი უგემრიელესია. ცოტა რბილიც არის და ცოტა ხრაშულად. ძალიან გემრიელი აპეტაიზერი გამოვიდა.